მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ საბა და დღეს თქვენ ამ ვიდეოში იხილავთ Brawl Stars-ს. მოკლედ დავაგდე ახალი ბრაულერი კარლი და დღეს ვაპირებ რომ ვითამაშო კარლით და ელ პრიმოთი. დიახ. მოდი შევუდგეთ თამაშს, სოლო შოუდაუნი იქნება კარლით და Brawl Ball-ი. მოდი ახლა შევიდეთ უკვე. მოდი ამ ვიდეოზე ავიდეთ სამი ლაიქი, რადგან წინა ვიდეო ავიდა ერთ ლაიქზე. ორი დღის წინ იყო. ხო, და სამ ლაიქს ავიდეთ, მოდით. მოკლედ, პირველი უკვე გავხსენით. მოდი ახლა უკვე უცბად მეორეც გავხსნათ. ვოუ. როზა ჩემია, მოდი აქა. მოდი აქ როზა. ერთს გავადე. ნო, ბარლი მოდი აქ. ვაიმე. უა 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 აი ეგრე. ვაიმე, სად გადავრჩი? უნდა დაალაიქოთ. უნდა დაალაიქოთ მეგობრებო, აი ესე არ შეიძლება. ეგ არის. წავკრიფოთ power cube-ები ეხლა. ნო! აი No god. ოპა! ვაიმე, სად გადავრჩით მეგობრებო? ვაგებდით და უცბად ეგრევე მოვიგეთ რა მეთქი მე არ წავაგებ ეხლა პირველივე ხელს კარლით რა თქმა უნდა. მაგრამ მაგრად გადავრჩი 111 HP-თ. ხო. მოკლედ მოდით ეხლა Brawl Ball-ში შევიდეთ. ასევე მეგობრებო, თუ გინდათ რომ გავათამაშო აკაუნთი, აი ეს აკაუნთი, ანუ როდესაც ავალთ ჩვენ 50 გამომწერზე გათამაშება ეს აკაუნთი, მანამდე სანამდე 50-ზე ავალთ, იქნება ეს აკაუნთი სადღაც 4000 ან 5000 თასზე. ნახოთ თუ როგორი ეგბლიანი აკაუნთი იქნება, თუ კარგი და ეგბლიანი აკაუნთი აღმოჩნდა მართლაც რომ გავათამაშებ აი ამ აკაუნთს, ანუ ხო გავათამაშებ. რადგან მე მაქვს მეორე აკაუნთი და თუ გინდათ რომ მეორე აკაუნთზეც გადავიღო ვიდეო, მაშინ დავალაიქოთ ეს ვიდეო მეგობრებო. და ჯესის უფასო სკინზე გამახსენდა მეგობრებო, გამოვიდა ჯესის ახალი უფასო სკინი. ვისაც ჯერ კიდევ არ გინახიათ, მაშინ შედით შოპში, ვისაც ჯესი გყავთ და ნახეთ აუცილებლად. მე მეგონა ჯემები ეღირებოდა, მაგრამ აღმოჩნდა რომ უფასო სკინია, რაც ძალიან გამიხარდა მე, პირადად მეც ავიღე. ნუ კაი ბრაულერია ჯესი, რაღაც მხრივ თუ გავაძლიერებთ, სუპერც კაი აქვს. ანუ კაი ბრაულერია და თან ისიც კარგია რომ გამოვიდა ახალი უფასო სკინი, არა და ამბობდნენ რომ გამოვიდოდა მხოლოდ და მხოლოდ ბულის სკინი, ანუ არ გამგებია რომ ჯესის სკინი გამოვიდოდა. და აი ძალიან კაია მეგობრებო ჯესის სკინი, აი მეც მაქვს თუ არა გჯერათ, ეხლა გავიდეთ და აი ჯესი. აი მოდი ერთი ხელი ჯესით მაინც ვითამაშოთ ბრაულ ბოლი, არ შემიძლია ჯესით რო არ ვითამაშო, აი ძალიან კაი ბრაულერია ჯესი. და ასევე ხო ხმებსაც Brawl Stars-ის უნდა ჩაუწიო. ოკეი. მოვიპაროთ ბურთი, ერთი მოხვდა, მეორესაც მოხვდა. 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 მოხვდა, კი ბატონო. ოკეი, ავიღოთ ეხლა აი ეს ბურთი უცბად. Poco is here. ოკეი, არ ღირს. არ ღირს აქ სუპერ და არას ჯან ჩაუწიოთ. მოიცა, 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 აქ რა ხდება? ჩანს. ოკეი, მოკალიბრო. შენ რა, ჩემს სათამაშოს დაადე ხელი. ხო, ეხლა უყურეთ, აი ეხლა აი ხო არა. ბუმ. ნო! რიპ. ბუმ. ბუმ. შევაგდოთ. ოკეი, კიდე ჩავუგდოთ. ოკეი, ამჯერად უკვე დავაწვეთ. იქნებ გოლი გავიტანოთ, მაგრამ ვერ გავიტანეთ გოლი. ოკეი, ბურთს მიავიგებ და შევუტე, ნუ სახელი არ შემიცინოთ. ჩიტერ 77 მაწერია, რადგან ვერაფერი სახელი ვერ მოვიფიქრე. ძალიან ბევრი ვიფიქრე თუ რა უნდა დამეწერა. და მომაფიქრდა აი ეს სახელი. ხო? ნუ სოსიჯოპი აღარ დავიწერე. ყოველივე შემთხვევისთვის მე ვარ გმირი. ნახეთ. მიდი, come on! Come on! No, სად მომკლეს ვაიმე? გოლს მაინც ვერ გავიტანდი, აქ ისე ვიბექი, რომ შანსი აღარ იყო, ხო? მოდით აი ეს დათვი მოვაშოროთ, გადავპასოთ იქით. Come on, მიდი, მიდი. მიდი, გაიხსნა ყველაფერი. შანსი გვაქვს ჯერჯერობით და პირველივე გოლი ჩვენია. პირველივე გოლი ჩვენ გავიტანეთ მაინც. და როგორც ხედავთ, იქ მეგობრებო, ეს სკინი, ვისაც დათრევა გსურთ, დაითრიეთ, სანამდე დრო გაქვთ. ნახეთ უბრალოდ რა მაგარი სკინია. მოკლედ, ეხლა ისე არ დავუბრუნდეთ. აუ, კიდე დამავიწყდა ხმები. კაი, არა უშავს, ამის მერე ქნათ ეგენი. ოპა, 6000 ფასიანი და 8000-იანი. ხო, დავისპამე იმ აკაუნტზე. 6000 ფასზე რომელზეც ვიყავი, დავისპამე. მაგრამ შესვლა მაინც შემიძლია, ნუ ღელავთ. ჩვეულებრივად შევალ, მაგრამ ნუ არ მინდა რა. აი ხანდახან აი შემოგთავაზებთ ხოლმე რა რაღაცებს, მაინც რო რაღაცნაირად არ ვიყოთ. აი შემოგთავაზებთ ხოლმე რა, ნუ ხან ამ აკაუნტით შემოგთავაზებთ, ხან იმ აკაუნტით, აი ეს ხან როგორ, ხან როგორ რა. ხო, ეს თქვენი დამოკიდებულება არ არის ჩემი დამოკიდებულება, მეგობრებო. თუ ავალთ ამ ვიდეოზე 6 ლაიქზე გავაგრძელებ იმ აკაუნტით თამაშს და თუ ავალთ 3 ლაიქზე გადავიღებ ახალ ვიდეოს აი ამ აკაუნტზე, ნუ თქვენ დამსახურება იქნება ეს ყველაფერი. მოდი ეხლა გადავიდეთ სეტინგებში და გავცილოთ F sound-ები. და всё. ეხლა იმედია სუფთად ისმის ჩემი ხმა, მოდი აი ხმებსაც ავუწე უფრო. და ხო რა, იმედია ჩემი ხმა კარგად ისმოდა მანამდეც. ოკეი. მოკვდა ისეც. მორტისი, wow, nice bro. ოკეი. გავიპაროთ ნელა-ნელა, ბუმ. ოპა. ბუმ. ოპა, გოლ. ეგ არის bro, easy. ნუ პირველი გოლი საკმაოდ იზობა გამოვიდა, ასევე თუ გინდათ ვლოგები, მაშინ მოდი დავალაიქოთ ეს ვიდეო. რა თქმა უნდა, ვლოგებს არ გადავიღებ, რაც არ უნდა მოხდეს, მაგრამ მაინც. ხო. თომარმა გაიტანა შემდეგ გოლი თომარ. მუსიკების გარეშე მაინც ბანძია ეს Brawl Stars და ანუ ბანძია რა, მაგრამ მუღამი ეკარგება ჩემთვის თამაშს და მოდი sound effect გავაკეთოთ მარტო. ოკეი. წავედით ახლა solo showdown-ი. ოკეი, let's go. ჩვენთან ახლოსვე არის პირველივე Power Cube-ი, რომელსაც წამებშივე გავტეხა ვ. ხო. დაბლა არის პოკო, მოდი პოკოს გავრაშოთ, რადგან პირველი ეგ მოვიშოროთ. ესეც მოვიშორეთ, ახლა მოდი მოვიშოროთ ჩვენი უსაზღრესი ბრაულერი ჩვენთვის ბული. დიახ, ვერ ვიტან ბულს. კარგი, ნუ ბული უკვე მკვდარია, წამო სუპერით გავურაშოთ მას. არა, ეგეც არ უნდა გავიმეტოთ ჩვენი თავი და ჯანდაბა ვერ მისწვდა. No! No, God! Please, no! Okay, come on, man. No, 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 no. Come on. ჩავკეტეთ მეგობრებო, ჩავკეტეთ არა და ძალიან ძლიერი ბრაულერია და აი რას აკეთებს არ იცის მეგობრებო, სიმართლე რო ვთქვა, ჩემი აზრით და ნო! ბუმ! არ გაპატიეთ. Come on man, აბა გამორაშე. აბა გამორაშე. არც ეფიქრო. დამპალო. ჯანდაბა 132 HP დავტოვეთ. ოკეი, გამოვიდეთ და მალე ავალთ 1100-ზე. აი ეს უნდა მივცე ელ პრიმოს. ხო, მანამდე კუთებიც უნდა გავხსნა. რადგან მინდა რომ ელ პრიმო გავაძლიერო, დავიყვანო Power 7-ზე, შემდეგ ვიყიდო მისი გაჯეტი. და გაჯეტის მეშვეობით კარგად ვითამაშებ მე ელ პრიმოთი, ძლიერსა ელ პრიმოს მართლა რომ ვთქვა. და მოდი გავურაშოთ მას. მოვუკალით, რაც კარგია. ხო. და აქვს კარლის ერთი პლუსი, რომ აქვს მხოლოდ და მხოლოდ ერთი ჩალი, რაღაც ტყვია. ეს ერთ ჩალ ტყვიას საკმაოდ სწრაფად უშლება და უფრო მალე აგიხდება HP, ვით სადამ ელ პრიმო და ასე შემდეგ. მით უმეტეს პაიპერი ბოლოში ერთი HP გარვას არ დარჩენილი და რო აივსება, ჰა ეს ოკეი, გავრაშეთ. წაყრაში იმედი აქვს, არ ვიცი, მაგრამ ისიც რომ ერთი ტყვიით დააცრა ფეხი ჯესი. ეს ჯესი ახლა მე მგონი რომ მართლა უნდა იყოს ესე. ო, კი ბატონო. I don't remember this. არა. ვერ აცრა. მურჩი ფიქრობ. იო, ეს მომენტი დააფიქსირეს ვაფშე ყველა. და ხო მეგობრებო, ვისაც გსურთ დამიმატეთ Facebook-ზე. Facebook-ის სახელს დავწერ აუცილებლად აღწერაში, დამიმატეთ, ფოტოსაც მოვაყოლებ თუ რა ფოტო ხატია ჩემთან, ჩემს Facebook-ზე. ანუ რაც აქ YouTube-ზე მატებს, აი ის ფოტო ხატია ზუსტად ნახეთ მეგობრებო, აქ რა, აქ რამდენია? აუ, 75, არა მგონია მიყავს. არ ვიცი, შეიძლება მეყოს. არა. თუ კი? მეყოფა, კი, მეყოფა, აშკარად მეყოფა, იმიტომ რომ 170-ს რო დავუმატოთ კიდე 70, გამოვა 214. ხო, მეყოფა. მეყოფა, მეყოფა, მეყოფა. აია. და ასევე, ანუ უნდა გავმართო ელ პრიმო. ერთადერთი ბრაულერია, რომელიც ყველაზე მეტად მომწონს გაჯეტი მისი და სტარ ფაუერი. აი პენის გაჯეტიც კი კაია, მაგრამ პენი არ მყავს. ხო, ეგაა პრობლემა, რომ პენი არ მყავს. მაგრამ თუ დავაგდებ, რა თქმა უნდა, პენისაც რამენაირად ავიყვან Power 7-ზე და მხოლოდ და მხოლოდ გაჯეტს დავაგდებ. რადგან მინდა კარლის გაჯეტი. 300 დემეიჯს აკლებს თუ არ ვცდები კარლის გაჯეტი. კაი გაჯეტია, ვინც არ იცით ნახეთ აუცილებლად ბოტებში. ხო, მე მგონი star power-ები არ ვიცი რები აქვს. მაგრამ ელ პრიმო მინდა ყველაზე მეტად. ეხლა შენ ზედმეტები არ მოგივიდეს, რომ ისაო რა. ძლიერი ვარ, ხო? ეხლა ავიღოთ ეს energy drink-ი და გავრაშოთ ელ მას ქნევინე მაინც. ოკეი. ზონაში მოიკლა თავი. ვულოცავ, კაი ბიჭია. 250 თოქენი გვაქვს. მეგობრებო, ვისაც აღარ აქვს იმედი, რომ იყიდის Brawl Pass. Showtime. ხო, არ გვინდა. ვისაც იმედი არ აქვს, რომ იყიდის Brawl Pass, აუცილებლად შეაგროვეთ. მეგობრებო, For pain and for glory. შემდეგ 26 დღეში გამოვა ახალი მისია. ხო, და მოდი დავწეროთ. არა, არ მოთხოვს. Duo showdown. თუ არა და სულ გავალ რა. ოკეი. I'm detecting seismic activity. ეს ანუ 26 დღეში გამოვა ახალი Brawl Pass-ი. მეც ვაგროვებ ფულს ახალ Brawl Pass-ისთვის, არ დავთანხმდა, რაც არ უნდა მოხდეს. და ვიყიდი იმ Brawl Pass-ს, ავიღებ ახალ brawler-ს, თუ ისევ ის ახალი brawler-ი ან კეილი ან ნანი, რომელიღაც წასვლა. მე მინდა ჩავარდოს მაგ Brawl Pass-ში, ანუ ისევ ბელი, ან რამოდენიმე brawler-ი, ლეგენდარები მაინც, ანუ რამე ახალი brawler-ი უნდა გამოვიდეს 26 დღეში და აი ესე გამოცდებით. No, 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 no! 3, 2, 1. აი ამას უნდა დავადო, აი მე თვითონ უფრო არ სიმღერებები. No, go! 3, 2, come on! Come on! მოხდა, yeah, boy. Plateaued. მე მგონი დავივალ, თუ რა შეედი. ოკეი. არა, მოდი, ბოდიში. მე არაფერი არ მქონდა, ბოდიში. მაგრამ ჩემი ამსა ჩემთან პრობლემები. მე კი არა. Eureka! ოკეი, ვაიმე და ბულიც მეჩუქა ახლა მე. დავაი მე გავრაშავ ამ საჭკალ პოკოს. Hey bro, come on. სიმართლე რომ I don't love this. აა, მოკალი, მოკალი, არ დაინდო. არ დაინდო მოკალი, ოკეი, Truly groundbreaking. ერთხელა მოდი პოკო. გავსპამოთ, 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 მოვკალით. Death is my work. ხო, მოდით ახლა შევიდეთ. Let's uncover the mystery of history. მოდი გამოვიდეთ აი აქედან. ასევე მიუტ ესე. ოკეი, ავიგოთ ახლა ელ პრიმო, რადგან ელ პრიმოც მინდა მითამაშა და ასევე კარლით, ჯესიც დავამატე, რადგან ჯესის ახალი სკინი არის საკმაოდ მაგარი სკინი მეგობრებო და მე თქვენთვის ვიღებ აი ამ ყველა ვიდეოებს. დაალაიქეთ ბოლოს და ბოლოს მეგობრებო ვიდეო და ნახეთ აუცილებლად ჩემ ვიდეოზე თუ ეს გამოვა ახალი Brawl Stars-ის ვიდეო და თუ ავა ვიდეო არ თუ ავალ 50 დღეზე და 7 ლაიქზე დავათამაშებ აი ამ გეიმს და სად გადავრჩით თქვენ ხო არ იცით? მე მგონი მე Brawl Stars-ის მეფე ვარ. არ ვიცი რა ვარ, არ ვიცი იმენა. Come on, Rosa, come on, come on, come on, come on, come on, no, no, no. ბოდიში, ბოდიში, მოდი. რა დაინდო შინია? აი, ეხლა უყურებ. 1, 2, 3, 4. მაინც ხო გავიყოლე. აი ეგ უნდა თამაში. Showtime. მაინც ხო გავიყოლე. ე, მასე ბიძია შენ. მეგობრებო, თუ გინდათ რომ ყოველდღიურად დავდო ახალ-ახალი ვიდეოები, მაშინ უნდა დაალაიქოთ ეს ვიდეო, ნახეთ უბრალოდ. აი, რამდენი ხანია უბრალოდ ვიდეოებს არ ვიღებდი, არ ვცდილობდი და ნახე 26 უჩანი ვიდეო გადავიღე წინა Brawl Stars-ის ვიდეო და ორ დღეში გამოვიდა კიდევ ერთი ახალი ვიდეო, არამედ იმისა, რომ უნდა ავსულიყო 7 ლაიქს და ავედით მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლაიქზე და ლეჯენდარი. აი აქ სპაიკი გამამწარებს, ეგ ვგრძნობ. ოკეი, გავურაშოთ ელ პრიმოს. მერე გავურაშოთ ჩვენს ლამაზ რიქოს. არა, ეს კოლტია. ხო, შემიშალა. უნდა შევასწრო, შევასარი. მოიცა ბრატ, მეთი მერე რა. ანდა მესხვის მერობა რა თმინდა. იმენა სათლელი და ფავერ ქიუბი მაგრად მაქვს. პენი. ნახვამდის ჯესი, ანუ პენი და ჯესი მერევა სულ ერთმანეთში და არ შეიმჩნიოთ. დუპ დურუპ დუპ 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 დურუ დუ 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 დუ, come on. Come on here. ვიღაცას მოხვდაო, მოიცა მე ამას ავიღებ. ო, ისევ მოვედი, ბრატ. მოდი, მოდი მამასთან. რა გინდა? For pain and for glory! 1300 1200-ზე როდესაც ავალთ, გავქმნით ერთ brawl box და მასზე გადავიღებ ვიდეოს, ანუ 1190 000-ზე და ეგ რო ავალთ, გადავიღებ ერთ ახალ ვიდეოს ისევ. და მოდი ისევ ჯესით ვითამაშოთ brawl ბოლი. ამო brawl ბოლი იყოს, რადგან brawl ბოლში უკვე ერთ წერტილში არიან და უფრო მარტივად გავარტკავ, უფრო მეტ ხალხს ტყვიებს და ახალ ბრაულერს სახელად ნანი და ასევე რიკო. Come on, man. ოკეი, ეგ მოვკალით. დაიჭირე მონათი. რიკო წაიღებს ბურთს და გაიტანს გოლს. We can do this. აი ნანი მინდა რომ დავარდო, აი რა საქმეა. No! აა, სად გადარჩა? ეგ იქ იყოს ყოველივე შემთხვევისთვის. Broken beyond repair. რიპ. აა! მიდი, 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 მიდი. აა. მოიცა, ანუ ნანი არ ჩანს მაგ მომენტში სუპერს როდესაც იყენებ თუ მე ვერ დავინახე. ანუ ო yeah boy. ოკეი, ისე მიავიგე, სუპერი მაქვს. და რა ქნი? აი ნუ არ შეიმჩნიოთ რაღაც გაკეთება მინდოდა ფლიკ შოტის და არ გამომივიდა. We can do this. ე ბრაულერების სახელების დაწერა რატო უყვართ ამ სახლს? დაიწერთ რა ეს მეკვლერა მეკვლერა. ხო და თვითონ 7-7 გადავიწერე მერე. აი რატომღაც და რატომ არ ვიცი, მოდი ახლა ისევ არ დავშავ. ჯობია, კი, აშკარად ჯობია თან. ვაიმე, რა ცოტა გადარჩა, აი გაგვიტანდა. Come on, 100. ბუმ! არა, ჯანდაბა. სუფთად რო ვყოფილიყავი, იმენა კარში მიდიოდა ფინიშზე და ვერ გამომდა. ეს ჩემი ის არის ეს. აი ეს რა. ხო. აი აქ. მეტი ერთი წინა მომაკლევინეთ ა. ნუ კარგით, დღეისათვის ეს იყო მეგობრებო, თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად. Sleeping with the fishes. არა, არა, ესე არ მომწონს, ესე არ მომწონს. ერთი წუთით მეგობრებო. ხო და რას ვამბობდი მეგობრებო, დაალაიქეთ ვიდეო, ანუ დაუჯერეთ ქროუს. კროუზე გაჯეტი გვაქვს მეგობრებო, როგორც ხედავთ და თუ გინდათ რომ შემოგთავაზოთ კროუს გეიმპლეი გაჯეტით, დაალაიქეთ მაშინ აუცილებლად ეს ვიდეო, ასევე გამოიწერეთ არხი. რაც უფრო მეტი ლაიქი იქნება, მით უფრო მეტი ახალი ვიდეო გამოვა კროუს გეიმპლეი და ასე შემდეგ, ხო. მოკლედ ეს ვიდეო როდესაც აიტვირთება, გადავიღებ მე კიდევ მეორე ვიდეო, სადაც იქნება Crow gameplay, solo showdown-ი და ასევე Brawl Ball-ი, არ ვიცი რამდენად, მაგრამ რაღაცეები იქნება. ხო, როზა დავაგდე? როზა მყავს აქ ნეტა? არა. როზა აქ ისევ არ მყავს. Nice, bro. Okay. ნუ დღეისათვის let's go, აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო, ვისაც არ დაგალაიქებიათ აქამდე. გამოიწერეთ არხი, აი დაუჯერეთ ქროუს, ქროუს კი გეუბნებათ უკევეთ რომ დაალაიქეთო ბოლოს და ბოლოსო. ხო, და აქ მე მგონი მაქსი არის ხო კიდე? ერთი წუთით. არა, მაქსი ეს ეშურება, ოკეი. ხო, ნუ ქროუს დაუჯერეთ მეგობრებო და ასევე კიდევ ერთ ბრაულერის სახელად რიკოს. ხო, კაი, გადავდით. ხო, დაალაიქეთ მეგობრებო ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და მე გემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. ნახვამდით.